ბოდიშით რომ აი ესე დაგვიანებით ვიწყებთ ეთერს, პრინციპში დაგვიანებით არც დაგვიწყეთ, დავიწყეთ დროულად, მაგრამ ის რაც ხდება ქვეყანაში, ეს ყველაფერი ასახვას პოვებს ჩვენზეც. მე თამამად შემიძლია თქმა იმისი, რომ აი ეს ენერგოპრო, რომელიც არის ჩეხური კომპანია, ნამდვილ დივერსიას უწყობს საქართველოს. ესე იგი, გორისთან ჩვენ მაუწყებლო, მთელი გორი პარალიზებულია დღეს რა და არა მარტო დღეს. შუქი წავა, ეხლა ჩვენ შუქს ელექტროენერგიაზე არა ვარ, ჩვენ გვაქვს დვიჟოკი, ალტერნატიული კვების მიწოდების საშუალებები გაგვაჩნია აქ რა ტელევიზიას რა ჭირდება, მაგრამ აი ეს დენის არა სტაბილური მიწოდებაც ხელს გვიშლის ჩვენ ამაში, იმიტომ რომ ამითი გარკვეულწილად რაღაც გარკვეული ეხა ტექნიკურად მე ვერ ახსნი ამ ყველაფერს არც ვარ ეხა ენერგეტიკოსი, მაგრამ აი ამ ენერგიის მისვლა, მოსვლა და ესეთი რაღაცები ხელს უშლის და გამოყავს წყობრიდან აპარატურა. და ეს გრძელდება უკვე რამდენიმე ხანია. კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩეხეთის მთავრობამ გამოუყო აი ამ ჩვენს NGO სექტორს უამრავი დაფინანსება, 100,000 დოლარის დაფინანსება ეს რაც ვიცით და რაც არ ვიცით კიდე და ეს ჩვენ ვიცით დასავლეთი რა პოლიტიკას ატარებს დღეს საქართველოს მიმართ, მეგობრებო და ჩეხური კომპანია, რომელიც არის ამ დასავლეთის წარმომადგენელი, დღეს აწყობს დივერსიებს თან ამ ენერგოპროში, განსაკუთრებით შიდა ქართლში, ვინ მუშაობს და ვინ არის კიდე კაცმა არ იცის აქ. და ესე იგი, არ ვიცი, მთელი გორი პარალიზებულია, მთელი შიდა ქართლი პარალიზებულია. ხალხი რომ აჯანყონ მთავრობის წინააღმდეგ. ეხლა ადამიანი, უბრალო ადამიანს, ეხლა სულ არ აინტერესებს ეს, მას გონია რომ დენი რო არ მიდის, ეს არის მთავრობის ბრალი. სულ არ აინტერესებს ენერგოპროა ეს თუ თელასი. ის უკვე თავის უკმაყოფილებას მიმართავს სახელმწიფოსკენ. და ეს ენერგოპრო, ესე იგი, ჯოჯოხეთად უქცია ცხოვრება მთელ შიდა ქართლს და დარწმუნებული ვარ სხვა რეგიონებსაც. ბოლო ხო უნდა დაესვას ამ ყველაფერს წერტილი კაცო. ეხლა თქვენ კარგად იცით 500-მდე ორგანიზაცია მხარი დაუჭირა იმ საქართველოს მოღალატებს და ამ ორგანიზაციებში არის საკმაოდ ისეთი ძლიერი ორგანიზაციები, რომლებიც დედის ძუძუსავით, ესე იგი, იწოვდნენ ამას, რა ქვია, ძეს სახელმწიფოსგან და ტენდერებში იღებულობდნენ მონაწილეობას, მილიონები აქვთ ნაშოვნი. და ერთ-ერთი ეხლა არ ვიცი ეს ენერგოპრო შეუერთა თუ არა ამ ყველაფერს, მაგრამ დივერსიები ხორციელდებოდა. მე მიმართავ შესაბამის უწყებებს. რომ ადამიანი, რომელსაც ეხლა მაცივარი გადაეწვება და ტელევიზორი გადაეწვება, ეს კიდევ ერთხელ მეორებ ხელისუფლების მიმართ არ იქნება უკმაყოფილება, განწყობილი. მიხედეთ ამ ენერგოპროს, ვინ არის საერთოდ რა უბედურება, ეს რა ხდება ხალხო. შეიძლება ესე იგი ტურებივით რომ შემოესევიან საქართველოს ისე შემოესივნენ და ამ პერიოდში ვინც კი საქართველოს და დღევანდელი ხელისუფლების გვერდით არ დგას, ის არის მოღალატე და ნაძირალა. მე პირადად სოლიდარობას უცხადებ დღევანდელ ხელისუფლებას და მხარდაჭერას უცხადებ ხელისუფლებას, ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ აი გეუნებით, აი ყვალყორნებივით დაგვესივნენ ეს მოღალატეები. თქვენ ახლა პატარა საქართველოსთვის 500 ორგანიზაცია რომ იმას ხაზ დაუჭერს ამ მოღალატეებს, ეს თქვენ სახუმარო გონიათ? თან სოლიდური ორგანიზაციები ხალხო, ეს ის ხო არ არის. თან ზოგიერთი ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც რაღაცა რუსეთთან კავშირშიც არის. მე ვერ გავიგე, იქ ვიტყვი კიდევაც, მე მოსკოვში რამდენჯერ რო ხვდი, იქ თქვი რომ ეს ანტირუსული მეთქი პროპაგანდა თუ მოდის და თქვენ წინააღმდეგ რამე მოდის, ეგ თქვენგან მოდის მეთქი მოსკოვიდან, იმიტომ რომ მოსკოვიდან ფინანსდება ეს ყველაფერი მეთქი. და ეხლა მაგალითად არ ვიცი, აქ არის ორგანიზაციები, აი მაგალითად მაგნიტი. აქ ვიღაცა ქართულ ბიზნესმენსაც აქვს წილი, მაგრამ მაგნიტი არის რუსული კომპანია. მაგნიტი შეუერთდა ამ ყველაფერს. შეუერთდა კიდევ ისეთი კომპანიები, რომლებიც არიან რუსეთთან დაკავშირებული. მე ვერ გავიგე ეს რა ხდება. მათ შორის ჩემთან გასაკვირად მაგნიტი შეუერთდა. მე მაინტერესებს ამ შევარდაძის ოჯახს, მინდა ვკითხო, კაცო, ედუარდ შევარდაძე დაამხო სააკაშვილის ხელისუფლება. თქვენ კიდე სააკაშვილის მოყვანა გინდათ ხელისუფლებაში, ხალხო? მე მაინტერესებს, თქვენ კიდე სააკაშვილს უჭერთ ხარ? ჯოხთაბერიძე, ეს მაგთის დირექტორი, თვითმფრინავის ტრიმიდან ტრაპიდან ჩამოხსნეს იმან სააკაშვილის ზონდერებმა. ხო გვახსოვს და თქვენ გინდათ ესე მელას თავის მაყჩობელა უყვარსო. რა გინდათ ისევე სააკაშვილი დააბრუნოთ, კაცო?
და მე მოუწოდებ ხელისუფლებას განსაკუთრებით მინდა მოუწოდო შესაბამის უწყებებს. მიხედეთ ენერგოპრო არის ესერთი მთელი მონოპოლისტი, ანუ მთელ ენერგო მომარაგებას რაიონების აწარმოებს ენერგოპრო და თბილისს ამარაგებს თელასი. და ესე იგი მე წარმოგიდგენიათ რა დღეში ამყოფებს დაიბარეთ ეს ვიღაცა ჩეხი ნაძირალა და მოთხოვეთ პასუხი კაცო. შეიძლება ესე ადამიანს ეხლა არ საახალწლოთ ის რომ გამოუვა წყობილებიდან რა ქვია მაცივარი ტელევიზორი მაინტერესებს რა ახალი წელი გაუთენდება იმ ადამიანს რა ახალი წელი გაუთენდება იმას სულ არ აინტერესებს მორთულ მოკაზმული ისა რა ქვია ქალაქი შეიძლება კაცო ამნაირი რა მე რამდენი დღეა დენი მიდის მოდის კი ბატონო ერთი დღე იყო რაღაცა ის ქარბორბალა იყო თუ რაღაცა და გაწყვიტა ისო დღეს ეხლა არ არის ისეთი ამინდი რომ ეხლა თოვლის წამოსვლის გამო არ ითიშება დენი შეიძლება ხალხო ეს დივერსანტები ესენი დაიჭირეთ აღარ შეიძლება ეს ლოლიაობა კიდე ამ ყოლაფრის მიმართ რა მე ერთი რამე არის ხა ვინმეს თუ უნდა რომ ნაცების სახე დაგვანახოს ნაცების სახე ყველამ კარგად ვიცით ყბარა უკვე ამ ყოლაფრის მაგრამ ერთი ცუდი თვისება აქვს ამ ჩვენ ხალხს ადამიანი რომელიც ხედავს რომ აი უკვე ხელისუფლება უკვე ყანყალებს და შეიძლება ჩამოვარდეს შეიძლება სულ არ უჭერდეს იმ ნაცებს ხარს და ადგება და გადავა იმ ოპოზიციის მხარეს ეგრეთ წოდებული ნაჯალათების მხარეს იმიტომ რომ მე რომ ესენი მოვიდნენ და ხელი არ მახლონ ამიტომ მე ზოგიერთი ისეთი ადამიანის პოზიცია მოვისმინე აი რომ იქით რაღაცა მხარდაჭერა გამოუცხადეს ნაცებს ძალიან გამიკვირდა მაგრამ ამას იმით ახსნი რომ ეს რო ხედავს ადამიანი რომ რაღაცა შეიძლება აქ შეტრიალდეს სიტუაცია უკვე ამიტომ ავლენ სამსახურს ამიტომ დროზე მივხედოთ ამ მოღალატეებს კაცო მით უმეტეს აგერ მთელი ნორმალური მთელი ჩვენი მეზობლები სოლიდარობას გვიცხადებენ აგერ გამოვიდა აზერბაიჯანის პრეზიდენტი და პირდაპირ დაადანაშაულა საფრანგეთი საქართველოს წინააღმდეგ შეთქმულებაში მაკრონის ყურები ჩასო აი ეს ყურები უნდა დააჭრა იმ არარაობას იმას იმ პიდარას იმას რა კითხვის მოგვარებაზე თუმცა აზერბაიჯანის პრეზიდენტი საქართველოსთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებს ეხმიანება. ილჰამ ალიევი საფრანგეთის პრეზიდენტსა და ქვეყნის საქმეებში ჩარევაზე ამახვილებს ყურადღებას. რაც შეეხება გარე გავლენებს, გაირკვა, რომ საქართველოში 1000-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია ფუნქციონირებს, რომლებიც დასავლეთიდან ფინანსდება და ამ ორგანიზაციის თანამშრომლები ანაზღაურების სახით ალბათ ათობით $1000 იღებენ. ჩვენ გავუმკლავდით ანალოგიურ ვითარებას. არ მესმის რატომ უნდა დააფინანსოს უცხოეთმა, ჩვენთან მაგალითად მედია. ვფიქრობ, გარკვეული დრო დაკარგა საქართველომ ამ საკითხის მოგვარებაზე, თუმცა როცა ნაბიჯები გადადგა, შეიძლება ვთქვათ, რომ მატარებელი უკვე გავიდა. კარგია, რომ საქართველოში ახლა ვითარება სტაბილურობისკენ მიდის, მაგრამ ვხედავთ ისევ მაკრონის ყურები ჩანს. ვერ ისვენებს ადამიანის საკუთარ ქვეყანაში, მას აუცილებლად სჭირდება შეძურეს საქართველოში. ეხლა მაკრონის ყურებზე აქცენტის გამახვილება აკეთებს აზერბაიჯანის პრეზიდენტი. მე მგონი ჩვენს უნდა დავიწყოთ ამაზე საუბარი, ხა აზერბაიჯანის პრეზიდენტი სულ არ ეკითხება საქართველოს. მაგრამ ეს კაცი გამოდის და სოლიდარობას გვიცხადებს ჩვენ. და ჩვენ ხო უნდა ვთქვათ, ვინ ეს ეხა მაინტერესებს, აი ხა რითაც დავიწყე მე ეს ჩეხეთი მოქმედებს საქართველოს წინააღმდეგ. ჩეხური კომპანია ენერგოპრო აწყობს დივერსიებს საქართველოს წინააღმდეგ. მე მივმართავ შესაბამის უწყებებს დაიბარეთ ეს და ბოლო-ბოლო ჩამოვართვათ მართლობას, იმიტომ რომ თუ დივერსიას ახორციელებს, ეს არის საფუძველი იმისა, რომ ეს კომპანია გაძევებული იქნას საქართველოსთან, ეს ენერგოპრო. და ეს აიღოს ხელში სახელმწიფომ ენერგო მატარებლებით მომარაგება ჩვენი რეგიონებისა. გაგიგიათ ხალხო, გაგიგიათ. ესე იგი აი ეს უწყებები, რომლებიც არის ეხლა და გადასული არის აი ამ ნაცების მხარდასაჭერად, მე მაქვს ინფორმაცია, რომ თანამშრომლებს სამსახურიდან აგდებენ, თუ კი შენ არ წახვალ აქციაზე. დიდი კომპანიები, სადაც მუშაობს ათასობით ადამიანი, ეუნებიან, რომ რა გინდა, აქა წადის იმაზე აქციაზე. და ვინც არ მიდის აქციაზე, სამსახურიდან უშვებენ. გესმით ხალხო, თქვენ რა ხდება? ეს არის არნახული შეტევა საქართველოსზე. ქვეყანა სჭირდება კანონის დიქტატურა, მკაცრი ხელი, სხვანაირად ჩამოიშლება ეს ქვეყანა. ჩამოიშლება, იმიტომ რომ ამდენ ყანყალს ვერ გაუძლებს ეს ხელისუფლება და ქვეყანა. რამდენი ხანი უნდა იდგეს ეს ჩვენი გმირი პოლიციელები. მე მინდა მადლობა უთხრა, ერთხელ არაერთხელ მithქვია და ეხლაც ვიმეორებ. შინაგან საქმეთა მინისტრს, ვახტანგ გომელაურს, თითეულ პოლიციას, თითეულ სპეცნაზებს. ეს არის გმირი ხალხი.
ვინც ეხლა დგას და ჩვენს სიმშვიდეს იცავს. ეხლა პოლიციელები და სპეცნაზი რო არ იყოს, ეს ხო ჩამოშლილი იქნებოდა ეს ხელისუფლება. ესენი ხო, რა ვიცი, მე მოახდენდნენ გადატრიალებას. ასევე მინდა მადლობა უთხრა უშიშროების მინისტრს ამ ძალოვანი უწყების ხელმძღვანელებს. მე არ ვიცი ეხლა და მე ერთი რამე მინდა გითხრათ კიდე. როდესაც ეხება უკვე ამ გადატრიალებას და ამ სახელმწიფო გადატრიალებას თემა და ამ შევარდა შემოვარდნებს, მე მინდა ამ პოლიციას მივმართო. მოდი გააკეთეთ ისე როგორც მოიქცა პაშინიანი. ხო ესე იგი შესვლა უნდა თამთა შეუშვით პარლამენტში. ხო იღწვიან იმისთვის შევარდნენ იქ და მე ადექიდე დაიჭირეთ ყველა. რას იზამენ იმაზე მეც რა უნდა ქნათ რაც გააკეთეს. ესვრიან პარლამენტს არბევენ ადექით გაუხსენით ეს კორიდორები, გახსენით, მოხსენით ეს ჯებირები, შევარდნენ ერთი მაგათ გამოაცხადეთ, შევიდნენ ერთი პარლამენტის შენობაში და მე გააკეთეთ ის რაც გააკეთა პაშინიანმა. დღეს ეხლა პაშინიანი ჩემთვის ნამდვილად არ არის რაღაცა ეხლა ბოდიში შთაგონების წყარო და ვფიქრობ რომ მათ ბევრი ცუდი გაუკეთა სომხეთს და მათ შორის ის რომ ყარაბაღის ომიც და ყველაფერი უბედურება და შეუშვი და დაიჭირეთ მე დიდია პატარიანა მე და მე გამოვიდეს ერთი ეს ინტელიგენციის წარმომადგენელი და თქვას რომ ვინმე პოლიციელებს რაღაცა ცუდად უშვებიან და პოლიციელებს რაღაცა ცუდს უკეთებენ შევიდნენ ერთი აბა შეუშვით ერთი რა და მე ვნახოთ ერთი როგორ იქნება მაგრამ ის რომ ესე დაუსჯელობა იყოს ესეც არ კმარა დღეს მიდის შეტევა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ ესენი ხელისუფლებაში მოვიდეს საქართველოს შეწყვეტს არსებობას ესენი ვერ ხედავენ რა ხდება მთელ სოფლიოში აგერ სირია გაიჭრა იმის რა ქვია ნამცხვრის ნაჭრებად გაიყვეს სირია აღარ არსებობს უკრაინა აღარ არსებობს რუსეთში აგერ რა ხდება გუშინ მოკლეს იმის რა ქვია სახლიდან გამოვიდა ერთ-ერთი მაღალი რანგის გენერალი ადგილზე იქნა ლიკვიდირებული ბომბის ესე იგი ნაღმის შედეგად. ანუ ბომბი დაუდეს და ბომბი აფეთქდა და გარდაიცვალა. ესე იგი და არნახული შეტევა იქნება უკრაინაზე. და ეხლა დასავლეთი ცდილობს დემოკრატია არა ყვახი სუფეხებზე კიდეა საქართველოში დემოკრატია და ყველაფერი. აქ თავარი მიზანი არის აქედან გაიხსნას მეორე ფრონტი. და თუ მეორე ფრონტი გაიხსნება საქართველოს უკვე შეწყვეტს არსებობას. საქართველოს გაიჭრება როგორც სირია, როგორც უკრაინა, აი ნამცხვრის ნაჭრებივით და გადაინაწილებენ ამას ჩვენი მეზობლები, როგორც არაერთხელ გადაუნაწილებიათ. რო იძახიან რუსეთი ჩვენი მტერია, ვითომ სხვას არ ქონდეს წაღებული ჩვენი ტერიტორიები და რუსეთი კიდე მზად არის რომ ის ოკუპაცია დაასრულოს. ამიტომ ბოლო უნდა უთხრათ საზოგადოებას სიმართლე და ბოლო უნდა დავამყაროთ წესრიგი ამ ქვეყანაში. მაინც გეძახიან ამკრებლის აგენტებს და რუსეთის აგენტებს, მაინც გეძახიან დიქტატორებს, მაინც გეძახიან კაცისკვლელებს, მაინც გეძახიან დამბევებს და ამ დროს არც ერთი არ ხართ, არც მეორე და რატო გეშინიათ გადადგით ეს ნაბიჯი? ამაზე მეტი რაღა უნდა გითხრათ. არც ერთი არ ხართ, არც რუსეთის აგენტები ხართ, არც დამბევები ხართ, არც სისხლისმელები არ ხართ, მაგრამ არ ჯობია დავამყაროთ წესრიგი ხალხო? შეიძლება ეხლა ენერგოპრო დივერსიებს უწყობდეს რეგიონებს. შეიძლება ეს კომპანიები ყურით უნდა მოათრიოს საგადასახადოში და ცხვირი ძღმრათადნინო, რომლებსაც ესე იგი შეჭმული აქვს ფულები იქა. მე ხო ვიცი ეხლა რა ფულები აქვს შეჭმული ამ კომპანიებს, ამ ნაძირლებს ამათ რა. ნაცების ლოგიში მოენატრათ ბორგვა, აი ნაცმოძრაობის იმ ორგანიზაციებს. მე გამიკვირდა ისეთი ორგანიზაციები არის. ეხლა მე ეხლა დავასახელებ ამ ორგანიზაციებს, რომლებიც შეუერთენ ამ ყველაფერს. მაგრამ აი ეს რისი ბრალია, იცით? ზოგიერთს უკვე ეშინია, რომ აი და ნაცები რომელებ ბიზნესი არ ამახიონ. ბევრ შეიძლება არც უნდა მხარდაჭერა. ამიტომ ვიძახი, რომ საჭიროა წესრიგის დამყარება ამ ქვეყანაში. თორე ზოგიერთს მართლა შეიძლება არც უფიქრია, მაგრამ ეხლა თავის გადარჯენაზე ფიქრობს, რომ ნაცები მოვლენ და იმას ბიზნესებს წამართმევენ. ამიტომ დროულად უნდა იყოთ, გავატაროთ ეს ზომები, თორე ხვალ იქნება გვიანი. არის ორი გზა. ან უნდა იყო ლუკაშენკო, რომელმაც იმოქმედა ხისტად და დაასრულა იქ ეს რეაქციული ძალები, რომლებსაც გადატრიალება უნდათ. არის მეორე გზა იანუკოვიჩმა, იანუკოვიჩმაც ვერ იმოქმედა გაბედულად და დაემხო უკრაინა. რომელი გზა გინათ აერჩიოთ, მაინტერესებს. არის ერთადერთი გზა, ჩვენ სხვა გზა არა გვაქვს. უნდა ვიმოქმედოთ როგორც იმოქმედა ლუკაშენკო, რომელმაც ყველა მოღალატე გაუშვა დასასვენებლად იმაში, იზოლატორებში. და როცა იანუკოვიჩს არ იყო ერთი ადგილი და აღმოჩნდა შიშარა, მხდალი
და ბოდიშთა თავისი ქვეყანა გაწირა, დღეს ხედავთ რა დაემართა უკრაინას. იანუკოვიჩსაც ის რომ გაეკეთებინა, რაც გააკეთა ლუკაშენკომ, დღეს უკრაინა არ იქნებოდა ისეთი. ამიტომ მე ხელისუფლებას უნდა მივმართო რა. დავით აღმაშენებელსაც არ უნდოდა მოღალატე ქართველების ჩამოკიდება. და არც თამარ მეფეს არ უნდოდა სარზე გასმა იმ მოღალატეების. მაგრამ ეს მოუხდათ ამის გაკეთება. თქვენ გონიათ სტალის ძალიან უხაროდა ის რეპრესიები. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ამ პატარა საქართველოში რამდენი მოღალატეა და მე სტალინს რო დებენ ბრალს რო შენო რეპრესიები განახორციელო. იმხელა საბჭოთა კავშირში რამდენი მოღალატე იქნებოდა საქართველოში ამდენი მარტო. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორეთ, იმოქმედეთ გაბედულად, თორე ხვალდაზე შეიძლება გვიანი იყოს. მე მესმის ეხლა მთელი ისინია ფიქრები ამერიკის არჩევნების, კი არა და ამერიკის პრეზიდენტი, როდესაც შევა ძალაში ეს ტრამპი, მაგრამ ვერ გავიგე ხა ტრამპი რა ხა კი ბატონო ტრამპი თუ ჩვენ დაგვიჭერს ხარ, კარგი, მაგრამ ეხა ქვეყანა თუ დაემხო ტრამპის არჩევნებამდე, კაცო, თან გახარია ნაძირალამ გამოვიდა და თქვა ჩვენო ტრამპის ინაუგურაციამდე უნდა ჩამოვშალოთ ეს ქვეყანა, თორე მე უკვე ამას ვერ შევძლებთო და ამიტომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ კანონის შესაბამისად. შეიძლება ხალხო პირდაპირ ეთერში ვისმენთ დანაშაულის ნიშნების შემცველ განცხადებებს, ხა ესეთი რამე გაგიგიათ კაცო. და არ ვიცი ეხლა თუ გამორთეს შუქით ეს ელექტროენერგია გაუთიშეს რეგიონებს. თუ სასმელი წყალი გამოურთო მაგალითად ყველა კომპანია ხო უცხოური თუ სასმელი წყალი გამოუთეს ხალხს. ეს ხალხი კაცო თვითონ ვინც კი საერთოდ ფულ არ აინტერესებს პოლიტიკა, ისინი გამოვლენ ბოლო-ბოლო ქუჩაში. ბაზარში კაც ვერ ნახავ ვაშლის გამყიდვეს, ფულები დაარიგეს 60 ლარის მეტი არ ამხდება წილათო და 300-400 ლარი აქვს დარიგებულები. ბავშვებს ურიგებენ სკოლის მოსწავლეებს. აი ეს ცნობადი სახეები რომ არიან იმაზე აქციებზე, კონვერტით გადაცეს დესით ტიში დოლარი. 10,000 დოლარი ჩაახუტეს თითეულ ცნობად სახეს. ეს იმისთვის რომ გამოვიდე და მე პრემიებიც იქნებაო. თქვენ რა გონიათ აბა ეხლა ეს ვერიკო ტურაშვილიო, ვიღაცა არც ვიცი ვინც არის ეს ვერიკო ტურაშვილი, ერთხელ იბღავლა და იმის მეტი არაფერი არ უმბღავლია მთელი სიმღერა. და შეერიკვდება როგორც მე ვიცი და მე კონცერტზე არ გამოვალ ახალწესო, ეხლა მაგით ეხლა ქართლის დედა არ დაკარგო საქართველოს, მაგით თუ არ იმღერებს ეხლა კონცერტზე. ფული მისცეს ნაცება და სუფეხებზე არ კიდე ეხლა კონცერტზე გამოსვლა. აი ესეთი ყველას ფულს ურიგებენ. საქართველოს ბიუჯეტზე რაც იყო გათვლილი ფული ყველაფერი მიდის მოღალატეებზე და უნდა ჩაუხერგოთ ეს მათ ეს ფინანსური ნაკადები. შეიძლება ეხლა კაცო ეგ იგივეა, ეხლა ტყვია წაბალი მოდიოდეს იმაზე რა ქვია მოღალატეებზე და შენ იყო და ელოდო ეხლა როგორ ოდის მოკლავენ რა. ყველა დღე გვიშენენ ამ ეხლა ომი დღეს საქართველოს არის ომში. დღეს მაიდანი დაწყებული არის მეგობრებო. მაიდანი მიმდინარეობს. იმიტომ რომ ყოველდღე რომ ქალაქი პარალიზებულია, ელექტროენერგიას რომ ენერგოპრო ჯორჯია არ აწვდის, ეს ნაძირალა კომპანია, ეს აი მისი ჩეხი მართველი უნდა ფეხებით უნდა დაყიდო, ეს არარაობა ესა. მე მოუწოდებ შესაბამის უწყებებს, დაინტერესდით ხალხო. მე არ ვიცი სხვა რეგიონში რა ხდება, შიდა ქართლი არის პარალიზებული, მთელი შიდა ქართლი. ხალხს გადაეწვა ტელევიზორები, მაცივრები, ყველაფერი გადაეწვა. მოკიდეთ ხელი ერთ ადგილას და უკარით ერთ ადგილას რა. მე ვერ გავიგე კაცო რა, ვერ გავიგე რა ხდება ეს რა არის, რა უბედურება ეს. ამიტომ ძალიან მკაცრი ზომებია გასატარებელი, არ ვიცი, აი აღშფოთებული